Amasobaši Mihail Saakašvili კიდევ ერთი უვადო შიმშილობა დაიწყო. Გადაწყვეტილების შესახებ მან სასამართლო დარბაზში გამოაცხადა. Ამიტომ დღეს მთავარი თემაა 7 ნოემბრის დემონსტრაციის სასტიკი დარბევის ამბავია, რომლის გამოც დღეს Saakašvili სასამართლოში მიიყვანეს, არამედ ექს-პრეზიდენტის მორიგი პროტესტი. Შიმშილობა არის რეაქცია, როგორ გვეპყრობა რეჟიმი, მე და ჩვენ ხალხს, აცხადებს Mihail Saakašvili. Სიმბოლურია, რომ ეს განცხადება საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა სწორედ იმ პროცესზე გააკეთა, სადაც მას ადამიანების ხელკეტებითა და მომწამლელი ნივთიერებებით დარბევის, ქონების წართმევისა და მედიაზე იერიშის გამო ასამართლებენ. Პროტესტის ყველა ფორმას თანს დევს მოთხოვნა, რა სითხოს Saakašvili, რა შემთხვევაში შეწყვეს ამჯერად უვადოდ გამოცხადებულ შიმშილობას, ლიკა ალელიშვილი საუბრობს. Nati amjerat Mihail Saakašvilis motkhovna aris rom penitenciur daqesebulebashi masan shevidren ise ekhimebi romlebits mas tavat surs soreda am motkhovnit daiqo Mihail Saakašvilma kidev erti rigit meore uvado shimshiloba uko traditsiad ikca rom sakartvelos ekshavrdebuli eksprezidenti sasamartlos khdomebze sitqit gamusulisas ekheba ara ert politikur situatsias da mimdinare movlenebs dghesats Mihail Saakašvilma isaubra rogorc sakartvelos ასევე უკრაინაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ისაუბრა თავის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და მხოლოდ ამის შემდეგ ის უკვე მცირე ხნით სულ რამდენიმე წუთით შეეხო 7 ნოემბრის საქმესაც. მე ვაცხადებ დღეიდან უვადო შიმშილობას სრულს. Შიმშილობის შეწყვეტიდან სამი თვის შემდეგ Mihail Saakašvilistvis პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტად ისევ პროტესტის უკიდურესი ფორმა რჩება. Პოლიტიკური განცხადებებისთვის მთავარ ტრიბუნად კი კვლავ სასამართლო დარბაზი. თქვენ ვერ მიიღებთ იმას, რომ წყლალად ისე ჩავქრე, ვითომ ვერაფერი. თქვენ ნახავთ, როგორ თუ საჭირო გახდა ყველიან თავაწეულად ნამდვილი პრეზიდენტები და ნამდვილი ლიდერები. Ჩემ მოსწონა ადეკვატური ჯანმრთელობის დაცვის განხორციელება. Mihail Saakašvilis სასამართლო პროცესს არც დღეს ჩაუვლია პოლიტიკური პერფორმანსის გარეშე. Უკრაინის მოქალაქე ექს-პრეზიდენტის განცხადებების დიდი ნაწილი კვლავ უკრაინას უკავშირდებოდა. იქ რო ვიყო ახლა მე და ისინი ითხოვენ თქვენ იცით ჩემ განაცემას, რა თქმა უნდა, ამ ჯანმრთელობის მდგომარეობა რაც მომცანა საშუალებას, მე თვითონ ვიქნებოდი იარაღით ხელში წინა ფრონტის წინა ხაზზე. Ისევე როგორც სხვა საქმეების განხილვის დროს დღევანდელ სხდომაზეც Mihail Saakašvilმა ბრალდების შინაარსზე ყველაზე ნაკლები ისაუბრა. სასამართლო დღეს 7 ნოემბრის საქმეს იხილავდა, როგორც ყველა დანარჩენი. ეს ბრალიც ექს-პრეზიდენტისთვის უსაფუძვლოა. რუსული პროვოკაცია, ეს არის მთავარი არგუმენტი Mihail Saakašvilისთვის 7 ნოემბრის საქმეზე და მოსამართლეს ამერიკის მოქმედი პრეზიდენტის პოზიციით დაინტერესებაც ურჩია. ჯო ბაიდენი 7 ნოემბრის შემდეგ გამოვიდა და თქვა ამერიკის პრეზიდენტი, ის რაც მოხდა თბილისში 7 ნოემბერს, ეს იყო რუსეთის მიერ დაგეგმილი პროვოკაცია და თქვენად რაღაცეებზე ვშელოთ, ეს ხო საპრეზიდენტო დებატია, მაშინ რაც პრეზიდენტი უკრა კენში, ჯო ბაიდენის გამოძახება არ გინდათ, მოწმეთ. Tradiția არც ამჯერად დარღვეულა. Პოლიტიკური განცხადებების შემდეგ Mihail Saakašvilმა სასამართლო დარბაზი დატოვა. Სახელმწიფო ბრალდებამ სჯავრდებულ ექს-პრეზიდენტს 2007 წლის 7 ნოემბერს მომიტინგეთა მასობრივად დარბევას ტელეკომპანია იმეჩის შეჭრასა და ბადრი პატარკაციშვილის კუთვნილი ქონების დანაშაულებრივად ხელში ჩაგდებას ეთავება. ბრალდებულმა არა, თუმცა ამ საქმეში დაზარალებულად ცნობილმა პირებმა დღეს დეტალურად გაიხსენეს 14 წლის წინანდელი მოვლენები. Მოწმეები ყვებოდნენ, თუ რა სახის დაზიანებები მიიღეს დარბევის დროს. მე ფეხი არ მაქვს. ჩქარასიარული არ შემიძლია ვერ გავიქცევი. და მეორე იყო უხელო იყო ეს ბიჭი, არც ერთი ხელი არ აქვს. ნამდვილად უყურებდნენ ისინი, რომ მე უკოჭლობდი, იმას ხელები არ ქონდა. ეს შეერაღებული რაზმი. შეგვდგენ და სამწმე სანამ შეეძლოთ რა. ფტრები ვეგონეთ უკვე. ფეხი ქონდა კანზე ჩამოკიდებული, ფეხი დაუმოკლდა 3 სანტიმეტრი. მითხრეს რომ იმღავეს თუ გადაიტანდა მე რომ და გველაპარაკა დანარჩენზე. საერთოდ ამ ტრავმებმა შეიწირა, მინდა ვთქვა. დაზარალებულების მოსმენის შემდეგ დაცვის მხარე მოწმეები სასამართლოში კიდევ ერთხელ დაბარების შუამდგომლობა დააყენა, თუმცა ეს მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ხელახლა მომხდარიყო მათი გამოცხადება სასამართლოს წინაშე, რის შესაძლებლობაც სასამართლომ სამწუხაროდ არ მოგცა. დღევანდელ პროცესზე დაზრებულებს Mihail Saakašvilმა კვლავ არ მოусმინა, თორემ საკუთარი თვალით იხილავდა თავისი ნამოქმედარის შედეგებს. რა მძიმე ტრანვები მიიღეს ამ ადამიანებმა. 7 ნოემბრის საქმეზე მორიგი სასამართლოს ხდომა 28 მარტს გაიმართება.
Mihail Saakashvili's mier dațqebul kidev erchimshilobas gamokhmaurebebi da shepasebebi mokhva politikosebis mkhridanats martol gunchi atskhadeben rom sjavrdebuli eksprezidenti Babankze tsavida da imisatvis rom kveqanas kidev upro meti ziani miaqenas. Tavad Mihail Saakashvili's tanagundelebi ki pikroben rom misi es gadaqotileba sakartvelos siqvaruls ukavshirdeba. Saakashvili's motkhovna da ukidures zomaze tsasvla dges khelmeovres mashendeg rats man ormuzdaati dge ishimshila da praktikulat fatalurat daasula ishimshilobis umzimesi akti ratkma unda sheitsavs seriozul sartxes mesi sisotskhistvis pirveli prezidentis shvilis chotne gamsakhurdi ashimshiloba saertot aratu araperši ar chaagdes aramen siktilis piras miiqvanes tsamebit De ce Adamian ebi? Dres, tavis, tavis, armoacene, rogor, patriot ebi, de rogor, si Adamian ebi, vin stitkos de sakartveluze zrunave. Ai am situația și am izgaketeba. Sadam de rogor tava, babang median, mi s-a tu s-a tu rogor mera cele, pe mete ziane, mi-a enorm cuepanas. 7 noiembrie sakmeze Mihail Saakashvili's shemdegi sasamartlo procesi chainishna 28 marts Mihail Saakashvili's am sakmeze brali tsardgenili aks siskhlis samartlis kodeksis 333 mukhlis mesame natsilit rats samsakhurebrivi uplebamosilebis gadametebas gulisqmobs. Madloba Alika Alelishvili saobrobda eks prezidentis Morigi uvado shimshilobis daqebis shesakhab.